მერვე ტურის შეხვედრები გაიმართება. ამჟამად ვიმყოფებით ქუთაისში. ქუთაისის სპორტისა და კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი უნდა დაუპირისპირდნეს. საინტერესო მატჩი უნდა გამოვიდეს, უდაოდ, რადგანაც ორივე გუნდს თავისი საინტერესო გზა აქვს გავლილი. დღემატჩენენ თავიანთ შესაძლებლობებს. მით უმეტეს, რომ მართვესთვის ეს მნიშვნელოვანი შეხვედრაა, რადგანაც, როგორც მოგიხსენებათ, უმეტესწილად თუ შემოვა პარკეტზე, სხვათა შორის წინა შეხვედრაში ითამაშა, მან კარგი შანსიც ჰქონდა გოლის გატანისა. ნახოთ ეს შეტევა დარტყმა და გაიხსნა ანგარიში. ამართლა ცვლილებამ გარი წერეთელი შემოვიდა პარკეტზე და რამდენიმე წამში მოახერხა კიდეც ანგარიშის გახსნა ფლანგიდან. კარგი დარტყმის შემდეგ გაიხსნა ანგარიში. ნახოთ ეს ეპიზოდი. მახვილი კუთხე იყო, თუმცა მშვენივრად წაიღო ბურთი, შეფრუნდა კარის გაუტანია, პირდაპირ გადაკიდება და შეიძლება ანგარიშის გათანაბრება და ასე წდება. ო, როგორი ეფექტური გოლი! ვიხილეთ, კიდვა ბერძენაძემ დროულად შენიშნა პარტნიორი, კონკრეტულად ლაშა ბუბულაშვილი, რომელიც შერბოდა მეტოქის საჯარიმოში, გადაუკიდა ბურთი საკუთარი საჯარიმოდან და ეფექტური მოძრაობით, ერთი შეხებით დაიმორჩილა ბურთი, მეორეთი კი მოახერხა წონასწორობის აღდგენა. აი ასე ძალიან მალე მოახერხა მართვემ პასუხის გაცემა სტუმარი გუნდისთვის. ეს, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო საინტერესო გაგრძელება ამდენ მატჩში. ამჯერად უკვე მართვეს აქვს წინ გასვლის შანსი. კუბლაშვილი ლობჟაინძის წინააღმდეგ, კუბლაშვილის დარტყმა და მან გაიტანა 2-1. მასპინძლები დაწინაურდნენ. ამჯერად უკვე ზუსტად შესრულებული 11 მეტრიანი, რომელიც გოლად აქცია თავისი გუნდის კაპიტანმა კობა კუბლაშვილმა. მანაც მაღალ კუთხეში გაუშვა ბურთი ოდნავ მარჯვნივ და ლევან ლობჟაინძემ ვეღარ მოახერხა თავისი გუნდის გადარჩენა. ამრიგად აი ასე 2 წუთის წინ, რაც ნიშნავს იმას, რომ საჭიროების შემთხვევაში ან იგი. ო, რა ლამაზი გოლი! 2-2, მშვენიერი გოლი, რომელიც გაიტანა ახლა ნიკა ხარატიშვილმა. ჰქონდა მას შეტევის გაგრძელების რამდენიმე შესაძლებლობა, ელოდებოდნენ პარტნიორები მის გადაცემას, თუმცა წამით აიღო პაუზა და პირდაპირ კარში გადაგზავნა ბურთი, რასაც აუტი, როგორ გაითამაშა მე საინტერესო ამ კომბინაციას. ანგოშვილი, ხონელიძე, სიგუნავა, დარტყმა თუ მოხერხდება და ბრავო! სად მოიგო პირველი ტაიმი ახლა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა. ბექაურმა მოახერხა კიდევ ერთხელ თავისი გუნდის წინ გაყვანა იმ დარჩენილ რამდენიმე წამში, რომელიც ერთი შეტევის ორგანიზებას ღა ეყოფოდა. მოახერხეს და შეძლეს გოლის გატანა. ნახოთ ეს ძალიან კარგი და ლამაზი ეპიზოდი, რომელიც შეიქმნა. სიგუნავას პასი მარჯვენა ფლანგზე და იქ მშვენიერ სკურცაძე პარტნიორს მისი მიმართულებით გაგზავნა ბურთი, საბოლოოდ მოიპოვა ჭოხონელიძემ და აქ კიდევ ერთი დარტყმის შესრულება შეიძლება და გავიდა გოლი. კი, ასეა ნამდვილად ხარატიშვილის დუბლი. პირველ ტაიმში მან ძალიან ლამაზი გოლი გაიტანა, ახლა კი ჭკვიანურად ითამაშა, გააკეთა ის, რაც უნდა გაეკეთებინა და ორბურთიანი გახადა თავისი გუნდის უპირატესობა. პირველ რიგში უნდა დაუფასოთ ჭოხონელიძეს ის ბრძოლის უნარიანობა, რომელიც ბურთის მოპოვების ეპიზოდში გამოავლინა. შემდეგ დაარტყა, მოიგერია მისი დარტყმული მიქავამ, თუმცა აი უკვე მისგან ასხლეტილი ბურთი მიუვიდა ხარატიშვილს და მან ზუსტი დარტყმით ეპიზოდში დატოვა კარი და გადარჩა მისი გუნდი. თუმცა აქ შეიძლება ახლა კარგი მომენტი შეექმნას კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტს. ბექაურის გადაცემა და ნახეთ კიდეც ხუან ჩავაროს გოლი, პირველი თავისი გუნდის რიგებში ახალწვეულის გოლი და სამბურთიანი ხდება უკვე სტუმარი გუნდის უპირატესობა. ბექაურმა გოლს საგოლე პასიც დაამატა და ამრიგად კიდევ ერთი გოლი, რომელიც გაიტანა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა. ბოლო 10 წუთეულიც დაიწყო ჩვენი შეხვედრისა. სამბურთიანი სხვაობით მარცხდება მართვე და ნახოთ აბა ამ ეპიზოდში თუ მოახერხებენ გოლის გატანას და გააქვთ კიდეც. აი ეს უკვე ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან დაძაბულს გახდის ჩვენი შეხვედრის ფინიშს. მაინც მოუწევს ნერვიულობა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტს და მშვენიერი შანსიც ექნება მართვეს იმისათვის, რომ გაათანაბროს ანგარიში. დამატებაზე აქ თამაზ ბაბუნაშვილმა მოახერხა და ერთი ბურთი გაქვითა ეფექტ 4-ით უტევს ახლა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელმაც დაკარგა ბურთი და მარცხი პასის გაკეთება შეიძლება. დარტყმა თუ მოხერხდება, დარტყმა და მინიმუმამდე შემცირდა სხვაობა. ძალიან საინტერესო ფინიში გველის მატჩისა. 3:44 წამი
შეხვედრის დასრულებამდე და მინიმუმამდე მცირდება სხვაობა, რასაც უნდა დავამატოთ ის ფაქტი, რომ ყველა შემდეგი ჯარიმა, რომელსაც თუ დაჯარიმდება და თუ აიღებს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი, იქნება მათ კარში 10 მეტრიანი დარტყმა, ასე რომ